გამოჩენილი ქართველი მწერლისა და საზოგადო მოღვაწის სულხან საბა ორბელიანის მშობლიური სოფელი ტანძია ტურისტებისთვის მეტად მიმზიდველი და თვალსაჩინო ლოკაცია გახდება. აქ მალე ტურისტულ სამეწარმოო ინფრასტრუქტურა მოეწყობა, რაც ხელშეუწყობს ადგილზე ეკონომიკის გაძლიერებას, მეწარმეობის განვითარებასა და მხარდაჭერას. აღნიშნული პროექტის განხორციელებისთვის მემორანდუმს დღესხელი მუნიციპალიტეტის მერმა დავით შერაზადიშვილმა და გაეროს განვითარების პროგრამის მუდმივმა წარმომადგენელმა საქართველოში ლუიზა ვინტორმა მოაწერეს. მოხარულები ვართ, რომ მოვახერხეთ და ხელი მოვაწერეთ თანამშრომლობის მემორანდუმს. ეს გახლავთ ერთ-ერთი ნაწილი ძალიან დიდი აქტივობის. Რომელსაც ავსტრალიელი და შვეიცარიელი პარტნიორების მხარდაჭერით, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან თანამშრომლობით, გაეროს განვითარების პროგრამა ახორციელებს 4 მუნიციპალიტეტში, რომლის ღირებულება 700,000 ამერიკული დოლარია. სოფელ ტანძიაში პროექტი მიზნად ისახავს მეწარმეების ეკონომიკური შესაძლებლობების უზრუნველყოფასა და ტურიზმის პოტენციალის განვითარებას. ხელი მოვაწერეთ ხელშეკრულებას, რომელიც სოფელ ტანძიის თემის ეკონომიკურ განვითარებასა და ადგილობრივი მოსახლეობის ეკონომიკურ საქმიანობებში ჩართულობას ისახავს მიზნად. პროექტი ფინანსდება გაეროს განვითარების პროგრამის გრანტითა და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის თანადაფინანსებით. სოფელ ტანძიის ლიტერატურული მუზეუმის გარშემო მოეწყობა სავაჭრო დახლები, სახელოსნოები, საპიკნიკე ადგილები, რაც ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი არის მუნიციპალიტეტში ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით, რაც რა თქმა უნდა ჩვენი ადგილობრივი მოსახლეობისთვის არის ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი. შეთანხმების ფარგლებში სოფელ ტანძიაში ლიტერატურული მუზეუმის ეზოში მოეწყობა სხვადასხვა ობიექტები, სადაც ადგილობრივი მეწარმეობის პროდუქცია იქნება წარმოდგენილი. ახალი ინიციატივის მიზანია პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის პირობებში სოფლად მცხოვრები მოსახლეობის ცხოვრების დონის გაუმჯობესება, რომელიც გაეროს განვითარების პროგრამის ფარგლებში საქართველოს 4 რეგიონში განხორციელდება. ყველას ადგილობრივი თვითმმართველობის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობის მიმართ, რომ ეს შედეგი მოვიდა ჩვენი ერთობლივი გამოფიტვის თანამშრომლობით. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთი სახის პროექტების განხორციელება, გამომდინარე იქედან, რომ მიუხედავად პანდემიისა, ტურისტული მიმართულება ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება რჩება ყველა მუნიციპალიტეტისათვის და განსაკუთრებით ბონისისათვის, რომელსაც ასეთი დიდი პოტენციალი აქვს მაქსიმალურად ბევრი ტურისტი მოიზიდოს. ჩვენი მხრიდან მნიშვნელოვანი არის, რომ შესაძლებლობა შევქმნათ ადგილობრივ მოსახლეობას ადგილზე მათი პროდუქციის რეალიზების საშუალება მიეცეთ. მინდა აღნიშნო, რომ ბოლნისის მუნიციპალიტეტი ერთ-ერთი აქტიური მუნიციპალიტეტი გახლავთ ამ მიმართულებით. არაერთი პროექტი მიმდინარეობს, როგორც სახელმწიფოს დაფინანსებით, ასევე სხვადასხვა ჩვენი განვითარების პარტნიორების მხარდაჭერით, რომელიც გულისხმობს არამხოლოდ ფიზიკური ინფრასტრუქტურის მოწყობას, არამედ სხვადასხვა ინოვატორული ახალი მოდელების დანერგვას, როგორც მაგალითად მუზეუმებთან მიმართებაში, ისე სხვადასხვა მუნიციპალიტეტის საკუთარი უფლებამოსილებების განხორციელების თვალსაზრისით. რეგიონული და ადგილობრივი ეკონომიკის განვითარების მასშტაბური პროგრამა საქართველოს მთავრობის, შვეიცარიის და ავსტრიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოების ხელშეწყობით ხორციელდება. ეკონომიკური ინიციატივების მხარდაჭერა 2020 წლის ბოლომდე გაგრძელდება და მისი შედეგებით ადგილობრივი მცხოვრებლები, ბიზნესმენები და სათემო გაერთიანებები ისარგებლებენ.